მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე: რა გიშლით ხელს? რა გიშლით ხელს წარმატებაში, რა გიშლით ხელს სიყვარულში, რა გიშლით ხელს ჯანმრთელობაში, რა გიშლით ხელს ბედნიერებაში? Მოდით ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენს გზას, აი ესეთნაირად, რა გიშლით ხელს? ეს არის ადამიანი, ადამიანთა ჯგუფი, ის ენერგეტიკა, სადაც გიწევთ ცხოვრება, კარმული ვალები თუ რა? ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ეს თემა, რომ გაითვალისწინოთ და შესაბამისი ნაბიჯები გადადგათ. ვნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ? პირველ რიგში თქვენ როგორ ხედავთ? თქვენ ხედავთ აი ასეთ სიტუაციაში. თქვენ და ის, თქვენი გული დაკავებული ამ პიროვნებაზე ფიქრით. აი ესე, ეს ადამიანი რა ენერგიით არის შემოსული თქვენ ცხოვრებაში, ნახოთ. ეს ადამიანი. Მინდა გითხრათ, რომ ძალიან ესე მონეტების რაინდია. Მონეტების რაინდი, ეს არის ინტერესიანი ადამიანი, დამკვირვებელი, შეიძლება ითქვას, რომ დამკვირვებელი, უფრო არის დამკვირვებელი, ვიდრე გრძნობები. აკვირდება სიტუაციას, პიროვნებას, მაგრამ ნაბიჯებს არ დგავს. საკმაოდ იცით როგორია, აი ნერვები ცოტა ნერვების მომშლელი, რატომ იცით, ბოლომდე კი არ იხსნება. არის ჩაკეტილი, დაკეტილი, ჩახურული ადამიანია. მარტო თვითონ იცის, რას ფიქრობს და თვითონ იცის, რა უნდა. თქვენ არა, თქვენ არ უნდა იცოდეთ, რას ფიქრობთ, რას ფიქრობს თქვენზე. ვნახოთ, ამ პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ. ამ პიროვნების გრძნობა. სამიანის მონეტები ამოვიდა, სამყარო შეწევნა. Სამყარო გეხმარებათ თქვენ ამ სიტუაციაში. Ხო, აქ ჩანს ცოტა დაძაბული სიტუაცია პიროვნებისკენ, პიროვნების მხარეს. Ჩანს ემოციურობა ადამიანი, რომელიც არის ემოციური, შეიძლება უცბად რაღაცა აენთოს რაღაცა საკითხზე, შეიძლება გაღიზიანდეს უცბად რაღაცა საკითხთან დაკავშირებით და ამან შეგიქმნათ დისკომფორტი ურთიერთობაში. ვნახოთ, როგორ გრძნობთ თქვენ თავს ამ პიროვნებასთან, როგორ გრძნობთ თავს. შვიდიანის კვერთხები ამოვიდა. მიუხედავად იმისა, რომ ეს პიროვნება არის ცოტა ემოციური ადამიანი და ადვილად ღიზიანდება, თქვენ მაინც მშვიდობიანად ახერხებთ თავის დაღწევას, ასე ვთქვათ, დათმობით, მიტევებით, რაღაც თქვენი ხასიათით. აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. როცა დიდი გრძნობებია, იქ დათმობა და მიტევება ძალიან ადვილია. ეს პიროვნება ჩანს როგორც იმპერატორი, ნახეთ. იმპერატორი სამართლიანი, თბილი, ვაჟკაცური, აი ასეთია. ხო, აქ ჩანს კიდევ ასეთი სიტუაცია. ამ პიროვნების მხარეს ამოვიდა ესეთი სიტუაცია, რაც თქვენ არ გეხებათ. ამ პიროვნების მხარეს ამოვიდა ესეთი სტრესული მდგომარეობა, რაც იყო წარსულში. წარსულში მომხდარი რაღაცა სტრესული მდგომარეობა. და აი ამ წარსულიდან გამოსვლა ცოტა უჭირს. წარსული და აწყო ერთმანეთს ეჯიბრება. და აი ამ ჭიდილშია. ამ ადამიანს ახსენდება წარსული და შემდეგ უჭირს აწყოში ცხოვრება. დაუტრიალდება ხოლმე თავში ეს რაღაცა წარსულის ფიქრები. ვერ ბლოკავს, იცით, ვერ იშორებს თავიდან ამ ფიქრებს. შეუძლია. აი, ემოციური გარღვევაც აქედან არის. ფსიქოლოგიური სეანსი ამ პიროვნებისთვის ძალიან კარგი. რო ურჩიოთ, კარგი იქნება. მოდით ნახოთ ერთი ის სივრცე, სადაც თქვენ იმყოფებით. რამდენად და როგორ მოქმედებს თქვენზე. როგორ მოქმედებს თქვენზე ის სივრცე, სადაც იმყოფებით, ნახოთ. ეს სივრცე. თქვენ გაგვირდებათ სოციუმი, სრულიად, სადაც იმყოფებით, აი ეს ხალხის გარემო. გაგვირდებათ, აინტერესებთ თქვენი ყველაფერი. და მინდა გითხრათ, რომ თქვენკენ ეხლა ამ ეტაპზე სერიოზული არაფერი არ ხდება.
Просто рад рагатам ткицем, ари да серьёзული араფერი არ ხდება. Упро метац силаге, беднийреба და სიხარული და წარმატება. Ай. Рад გელოდებათ თქვენ. Принципში თქვენ გინდათ თავისუფლება. Იცით თქვენს გზაზე გამოჩნდება პიროვნება, რომელიც აი თასების მეფე დამოდის. Შეყვარებული ადამიანი, მაგრამ აქვე გაგაფრთხილებთ, რომ მაინც და მაინც სერიოზულად ნუ მიიღებთ. Ეს არის მხოლოდ ფლირტი და ამ ადამიანს კიდევ უყვარს ყველა, როცა დალევს. Ძალიან სასიამოვნო ადამიანია, მინდა გითხრათ, შეიძლება ვინმემ დაიჯეროს კიდევაც მისი გრძნობების. Დალევს და ყველა უყვარს, არ დალევს და უფრო ცივია ხასიათებით. Ba vnachod izet kven spirat zagit khepshi, kalbat on ebis tuis. Kven spirat zagit khepshi rachans. Huachloves mama valshi vnachod. Anuf saubrob traze, rogor khedavt tkven taro. Aiam tkven zgadat zgodil ebepshi, tkven zgamtelobashi, tkven spirat zagit khepshi, tkven sakmienobashi, da ze shemdeg, rogor khedavt. Atianis kvertxebit, tkveni mizani, tkveni dasakhuli mizani, romelsats zalyan ise mizan mimartula da mizan dasakhulat akhortsielebt, itsit. Magra minda akve gitkhrat, rom kidev sva perspektivebits ari da chota imatats miaktsiet quratqeba, kho? Isinit saqiroeben tkvens quratqebas. Atianis kvertxebi es aris shemarteba zalyan iseti rtsmena, imedi. Tkven miaghtsevt tkvensas. Da, აქვე ამოვიდა კვერთხების დედოფალი, აი, ეს ქალბატონებისთვის. Თქვენი დასახული მიზნის მიღწევა. Უეჭველი. Სოციუმი, როგორ დგას თქვენს მიმართ? Სოციუმი. Სოციუმი უფრო ყურადღებას ამახვილებს რაზე იცი თქვენთან? Თქვენს წარმატებაზე. Რაღაცა თქვენ წარმა იმიტომ რომ თქვენ თვითონ ასაჯაროებთ ამას. ეტყობა საუბრობთ თქვენ წარმატებაზე, თქვენს წინსვლაზე, ყველაფერზე, კარგზე, საუბრობთ თქვენს მეგობრებთან, თქვენს ოჯახის წევრებთან. Ოჯახის წევრებთან კი გასაგებია, ისაუბრეთ, მაგრამ აი უფრო აი რაღაცა თვალი აქვთ დადგმული თქვენს წარმატებაზე. Ამიტომ ეს არის ღვთისმადლი. ღვთისმადლი, როგორც ასეთი, ეს არის ღვთისმადლი და მასზე ლაპარაკი ბევრი არ შეიძლება. Ai თქვენი ემოციები ჩანს. Როგორც დედოფალი ისე ამოხვედით. Ემოციური და თან წარმატებული ქალბატონი. Თან თხის რქა ნიშნით. Ну შეიძლება ზოდიაქოთი არ იყო თქვენ თხის რქა, მაგრამ აქ თხის რქისთვის დამახასიათებელი. Არა, არა, ბოდიში თხის რქა არა, კურო, კურო. Კურო არის ემოცია. Ემოცია, დიდი გრძნობები. თქვენთვის დამახასიათებელია დიდი გრძნობები, ემოცია, დიდი სიყვარული, რომანტიკულ ურთიერთობაში ყოფნა. Ხო, აი ასე. Და მოდით ახლა ოშო ძენ ტაროსაც შევეკითხოთ თქვენზე. ოშო ძენ ტაროსაც შევეკითხოთ თქვენზე. ნახოთ. სამპარო, სამპარო თქვენთან არის. თქვენ გეხმარებათ. ათიანი, რაღაცა ტრანსფორმაციის პერიოდს გადიხართ. Ცვლილებების პერიოდი, მიზანდასახულობა. Ძალიან ისე მიზანდასახული იქაც ამოვიდა ათიანის კვერთხები. Დასახული გაქვთ რაღაც ისეთი მიზანი და იმ გზაზე დგახართ. თქვენ აუცილებლად მიაღწევთ იმ გზას. იმ თქვენს ჩანაფიქს აუცილებლად. Და თქვენი აი ეს წარსულის დროინდელი ნოსტალგიური რაღაცა ამბები ხო, ის შეიცვლება დიდი სიხარულით, დიდი აცვლილებებით და როგორ გითხრათ, აი ფერადი ენერგიებით, იცით? ფერადი ენერგიებით. თქვენი წარსული უფრო რაღაც ისეთი მოკფერებში იყო და ეს შეიცვლება ფერადი ენერგიებით. ძალიან რისკიანი ხართ. Რისკში დაიკავეთ ცოტა ზომიერება. Რისკი და აგრეთვე ამბიციურიც. Ай, ცოტა სიფრთხილე გმართებთ აი ამ საკითხებში. Ყველაფერი კარგად იქნება, შემოქმედებითობა ჩანს და სამიანი ღვთისმადლი, ღვთისშეწევნა,
Da, ai acmi urepski de esarganiț, nahet mutpineba, paviloba. Შეიძლება ქალბატონებისთვის შეიძლება თქვენ დედა გახდეთ. ფეხმძიმობა, დაოჯახება, თქვენი მიზნის მიღწევა, თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა. Რაც შეეხება შემოქმედებაში და კარიერაში, რაღაც დასახული მიზნის მიღწევა, თქვენს კარიერაში კარგი შედეგების დადება. Აი ესეთი ინფორმაცია. Აი ესე შემოკარგებო, ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა. Რაც შეეხება წარსული და აწმყო ცოტა რთული ქონდათ და გაქვთ აწმყო რთული, მაგრამ მომავალი ფრიად კარგი მშვიდი, გაწონასწორებული და თქვენ ჩანაფიქრს აღწევთ, რაც თავარია, ღვთისმადლი მოდის თქვენზე, მშვიდობა და ყველაფერი სიკეთე. Აი ასე, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა. Ვინც იწერთ ტაროს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, ყველას უღრმესი მადლობა თქვენ. Რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383, ვიმეორებ 599577383. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში შეგიძლია დამირეკოთ 599577383. აი ასე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შაბათამდე.